თავი მეთერთმეტე. მომეცა კვერცხის მსგავსი ლერწამი და მეთქვა. ადექი, გაზო მეღვთის ტაძარი და სამსხვერპლო და აღრიცხე მასში მყოფი თაყვანის მცემლები. ტაძრის გარეეზო გამორიცხე, არ გაზომო, რადგან წარმართებს მიეცა იგი, რომლებიც 42 თვის განმავლობაში გათელავენ წმიდა ქალაქს. მიცემ ჩემს ორ მოწმეს და 1260 დღეს იწინასწარმეტყველებენ ძაძით შემოსილნი. ესენი არიან ზეთისხილის ორიხე და ორი სალამბრე, რომლებიც დედამიწის სუფრის წინაშე დგანან. თუ ვინმე მოინდომებს ავნოს მათ, ცეცხლი გამოვა მათი პირიდან და შთანთქავს მათ მტრებს. და თუ ვინმე მოინდომებს მათ ვნებას, უნდა მოიკლას. მათ აქვთ ცის დაკეტვის ხელმწიფება, რათა არ იწვიმოს მათი წინასწარმეტყველების დღეებში. ასევე აქვთ ხელმწიფება წყლებზე, რომ სისხლა დაქციონ და შემუსრონ დედამიწა ყოველგვარი წყლულებით, როცა კი მოისურვებენ. და როცა დაასრულებენ თავიანთ მოწმობას, უფსკრულიდან ამომავალი მხეცი შეებრძოლება, გაიმარჯვებს და დახოცავს მათ. მათი გვამები დაიყრება დიდი ქალაქის ქუჩაში, რომელსაც სულიერად ჰქვია სოდომი და ეგვიპტე, სადაც ჯვარს ეცვა მათი უფალიც. და უყურებენ სხვადასხვა ხალხებიდან და ტომებიდან, ენებიდან და ერებიდან მათ გვამს სამნახევარ დღეს და არ მისცემენ მათი ცხედრების სამარხში დაკრძალვის ნებას. გაიხარებენ და იმხიარულებენ დედამიწაზე მცხოვრებნი მათ გამო და საჩუქრებს გაუგზავნიან ერთმანეთს, ვინაიდან აწამებდა დედამიწის მკვიდრთ ეს ორი წინასწარმეტყველი. სამნახევარი დღის შემდეგ კი შევიდა მათში სიცოცხლის სული ღმერთისგან და ფეხზე წამოდგნენ. დიდი შიში დაეცა ყველას, ვინც მათ უყურებდა, და გაიგონეს დიდი ხმა ზეციდან, რომელმაც თქვა: ამოდით აქ. და ისინიც ღრუბლით ავიდნენ ზეცას, მათი მტრები კი შეხურებდნენ. დიდი მიწისძვრა მოხდა იმავე საათს და დაიქცა ქალაქის მეათედი და დაიღუპა მიწისძვრისგან 7000 სახელი კაცისა. დანარჩენები კი შიშმა მოიცვა და დიდება მიაგეს ზეცის ღმერთს. მეორე უბედურებამ გადაიარა და ახა მესამე უბედურება მოდის მალე. მეშვიდი ანგელოზმა ჩახბერა და გაისმა ცაში დიდი ხმები, რომლებიც ამბობდნენ: ქვეყნიერების სამეფო გახდა ჩვენი უფლისა და მისი ცხებულისა, და იმეფებს იგი უკუნითი უკუნისამდე. და 24 უხუცესი, რომლებიც ღვთის წინაშე სხედან თავიანთ ტახტებზე, პირქვე დაემხო და თაყვანის ცაღმერთს: თქვეს, გმადლობთ შენ უფალო, ყოვლის მყრობელო ღმერთო, რომელიც ხარ და რომელიც იყავი, რადგან ხელთი ბყარ შენი დიდი ძალა და გამებდი. წარმართები გამძვინვარდნენ და მოვიდა შენი რისხვა. დადგა ჟამი მკვდრების განკითხვისა, რომ საზღაური მიეზღოთ შენს მონებს, წინასწარმეტყველებს, წმიდანებსა და მათ, რომელთაც შენი სახელის ეშინიათ, დიდებსა და პატარებს, რათა მოსპო დედამიწის მომწყობნი. მაშინ გაიღო ღვთის ტაძარი, რომელიც ზეცაშია, და გამოჩნდა მისი აღთქმის კიდობანი მის ტაძარში. და იქმნა ელვანი და ხმანი, ქუხილნი და მიწისძვრა, და ძლიერი სეტყვა.